ეს უბრალოდ საოცარი. მე იქ ჩავდივარ და საოცარ თევზებს დავიჭერ. ღმერთო ჩემო, ის ბიჭი უბრალოდ ჩავარდა შიგნით. Oi mai. ასებობს ქალაქები, რომლებიც ერთ წამში თითქოს მიწამს თანთქა. იაპონიაში ერთ-ერთი დატვირთული გზაჯვარედინი მოულოდნელად გაქრა დილის დაწყებამდე. ამერიკაში კი მილიონობით დოლარის ხირებულების სპორტული მანქანები მიწამს თანთქა, მაშინ როცა მუზეუმი დახურული იყო. რაც უფრო შემაშფოთებელია, ამ მიწის ჩაქცევებიდან ბევრი დიდი ხნის განმავლობაში მიწის ქვეშ ყალიბდება ყოველგვარი გაფრთხილების სისქარეში. ამ ვიდეოში ჩვენ ნახავთ მსოფლიოს რამდენიმე უდიდეს მიწის ჩაქცევას, რომლებმაც პირდაპირ შთანთქეს გზები, შენობები და მთელი ქალაქის ნაწილები. სანამ დავიწყებთ, გთხოვთ ვიდეო მოიწონოთ და ჩვენი არხი გამოიწეროთ. ეს ჩვენთვის, კონტენტ კრეატორებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. დიდი მადლობა. ეხლა კი დავიწყოთ. კორვეტის ეროვნული მუზეუმი, ბოულინგ გრინი, კენტუკი 2014 წლის 12 თებერვლის გამთენიისას ნაციონალური კორვეტის მუზეუმში, ბოულინგ გრინში, სიწონარეს უფევდა. იქ გამოფენილი იყო ამერიკის ისტორიაში ყველაზე მნიშვნელოვანი კორვეტები და ზოგიერთი, შეზღუდული გამოშვების პროტოტიპები და ისტორიული მოდელები, რომლებიც იმდენად იშვიათია, რომ თითქმის შეუძლებელია მათი ჩანაცვლება. მაგრამ მაშინ, როცა მუზეუმი დახურული იყო, მოხდა მოულოდნელი რა. მუზეუმის მიერ გამოქვეყნებული უსაფრთხოებების კამერის ჩანაწერის მიხედვით, შოურუმის იატაკი ნელ-ნელა დაიბზარა. ხოლო რამდენიმე წამში ბეტონის იატაკი ჩაინგრა და გაჩნდა უზარმაზარი მიწის ჩაქცევა. მუზეუმის ოფიციალური პირების თქმით, დაზიანებული ავტომობილების საერთო ღირებულება $1 მილიონ მეტია. მათ შორისაა მილიონე კორვეტი, რომელიც ოდესმე გამოუშვეს და რამდენიმე იშვიათი პროტოტიპი. ეს არის ავტომობილები, რომლებიც თითქმის შეუძლებელია ჩანაცვლეს. დაუმძიებლებმა აღმოაჩინეს, რომ ეს ადგილი მდებარეობს ეგრეთ წოდებული კარსტულ ლანდშაფტზე. ეს ნიშნავს, რომ მიწის ქვეშ ბევრი კირქვაა, რომელიც ადვილად იხსნება, როცა მიწისქვეშა წყლები დიდხანს მოქმედებს მასზე. წლების განმავლობაში ნელ-ნელა წარმოიქმნა ღრუ პირდაპირ მუზეუმის ქვეშ. სანამ მიწამ ვეღარ გაუძლო ზედამხარეს არსებულ სიმძიმეს. ინციდენტის შემდეგ რამდენიმე კორვეტი აღადგინეს, მაგრამ ზოგი დატოვეს განადგურებული. როგორც გამოფენის ნაწილი, ის დღემდე ერთ-ერთ ყველაზე პოპულარულ ექსპონატად რჩება მუზეუმში. ფუკუოკა, იაპონია, 2016 წლის 8 ნოემბერი. დაახლოებით დილის 5 საათს ფუკუოკას ქალაქში. ჰაკატას სადგურთან ახლოს, რომელიც სამხრეთ იაპონიაში ერთ-ერთი ყველაზე დატვირთული სატრანსპორტო ჰაბია. მოულოდნელად გზის დიდი ნაწილი ჩაინგრა. რამდენიმე წუთში 5-ზოლიანი თელი გზაჯვარედინი უზარმაზარმა სინქოლმა შთანთქა. იაპონური მედიისა და ისეთი გამოცემების, როგორიცაა Reuters და BBC, ცნობით, იმ დროს ხვრელის სიგრძე თითქმის 30 მეტრს აღწევდა. ხოლო სიღრმე დაახლოებით 15 მეტრი იყო. წყლის მილები და კანალიზაციის ხაზები გასკდა, რის გამოც ორმოს სწრაფად აივსო წყლით. ზოგიერთ უბანში ელექტროენერგიაც გაითიშა, ხოლო გაზისა და საკომუნიკაციო ხაზებიც დაზიანდა. ვირუსულ კადრებში ჩანს თითქოს ქალაქის შუაგულში დიდი აფეთქების კრატერია. ზოგიერთი შენობა სინქოლის პირას ნაწილობრივ დაიძრა, რამაც მთელი სახლი შეძრა და შიში გამოიწვია, რომ შესაძლოა კიდე მოხდეს ნგრევა. ქალაქის ოფიციალური პირების თქმით, ინციდენტი შესაძლოა დაკავშირებული იყოს იმ ადგილას მიწისქვეშა მეტროს მშენებლობის პროექტთან. მიწისქვეშა გვირაბის სისტემის გაფართოებისას გათხრების დროს შესაძლებელია ზედაფენის მიწის საყრდენი დასუსტა. რაც ბევრ ქვეყანას გააოცა, იყო ის თუ რამდენად სწრაფად მოაწესრიგა იაპონია მთელი ტერიტორია. სარემონტო ბრიგადები თითქმის 24 საათის განმავლობაში მუშაობთ. ათასობით კუბური მეტრი მიწა და ბეტონი იმავდროულად ქვემოთ მდებარე კომუნიკაციების ხაზების შეკეთება მიმდინარეობდა. ქალაქის მთავრობის ოფიციალური განცხადებების მიხედვით, გზის მოძრაობის აღდგენა მხოლოდ ერთ კვირაში იგეგმებოდა. ის ადგილი თითქოს მიწამ შთანთქა, მალევე დაუბრუნდა ნორმალურ მდგომარეობას. თითქოს არაფერი მომხდარა. ამიტომ ბევრი საერთაშორისო მედია არა მხოლოდ კატასტროფაზე ამახვილებდა ყურადღებას, არამედ იაპონიის რეკონსტრუქციის სწრაფ პროცესზეც. მაგრამ ამ ინციდენტმა ასევე აჩვენა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რეალობა. რამდენადაც თანამედროვე არ უნდა იყოს ქალაქი, მიწის ქვეშ არსებობს საფრთხეები, რომლებიც ადვილად შესამჩნევი არ არის. ხანდახან კი პრობლემა 10 წლეულების ან საუკუნეების განმავლობაში ყალიბდება, სანამ მიწის ზედაპირი საბოლოოდ არ ჩამოიშლება. მსოფლიოში ბევრი სინქოლი დაკავშირებულია კირქვის ბუნებრივ ეროზიასთან, მაგრამ ზოგიერთი მათგანი გამწვავდა ადამიანის საქმიანობით, როგორიცაა სამთო მოპოვება, მიწისქვეშა წყლების გადაჭარბებული ამოღება და დიდი სამშენებლო პროექტები. მოკლედ ვთქვათ, ყველა კატასტროფა არ ხდება მიწის ზედაპირზე. ზოგჯერ ის ჩუმად ყალიბდება ჩვენს ქვემოთ, მაშინ როცა ზემოთ ადამიანების ჩვეულებრივი ცხოვრება ჩვეულ რიტმში ვრცელდება.
პუებლა, მექსიკა 2021 წელი ცენტრალურ მექსიკაში, პუებლას მახლობლად მდებარე წყნარ მინდორში, ერთმა ფერმერმა შენიშნა, რომ მის მინდორში მიწა ოდნავ ჩაცურდა. თავდაპირველად ეს ჩვეულებრივ ხვრელს ჰგავდა, რამდენიმე მეტრის სიგანის. მაგრამ საათების გასვლასთან ერთად ის უფრო და უფრო იზრდებოდა. მეორე დღეს ის კიდევ უფრო ღრმა იყო. როიტერისა და სხვა საერთაშორისო მედიის იმ დროის ცნობების მიხედვით, სანტა-მარია საკატეპეკის რაიონში, პუებლას შტატში, სინქოლი სწრაფად ფართოვდებოდა. დრონის კადრებმა აჩვენა, რამდენად სწრაფად იზრდებოდა ის, როცა ნიადაგი ნაპირზე განაგრძობდა ჩამოშლას. უფრო შემაშფოთებელი კი ის იყო, რომ სინქოლის გვერდით პირდაპირ სახლი იდგა. მექსიკის ხელისუფლებისა და გეოლოგების თქმით, ინციდენტი შესაძლოა დაკავშირებული იყოს რეგიონში მიწისქვეშა წყლების გადაჭარბებულ ამოღებასთან. როდესაც მიწისქვეშიდან ძალიან ბევრი წყალი ამოაქვთ, წყლის დონე იკლებს და შეიძლება არასტაბილურობა წარმოიშვას ნალექებსა და ვულკანურ ნიადაგში, რომელიც ამ ტერიტორიის ქვეშაა. ესეც ერთ-ერთია იმ პრობლემებს შორის, რომელსაც მეხიკო დიდი ხანია აწყვდება, სადაც ქალაქის ზოგიერთი ნაწილი ყოველწლიურად იძირება მიწისქვეშა წყლების შემცირების გამო. პუებლას სინქოლში მისი გაფართოება გაგრძელდა, სანამ სიგანემ 100 მეტრზე მეტი არ შეადგინა, სანამ საბოლოოდ სტაბილური არ გახდა. ეხლა რაც ადრე მინდორი იყო პატარა ტბას გავს, გვატემალა. 2010 წელი, როცა მოულოდნელად მიწა გაიხსნა ქალაქ გვატემალას საცხოვრებელ რაიონში, ეს არც ჩვეულებრივი მეწყერი იყო და არც უბრალო გზის ჩამონგრევა. გამოჩნდა თითქმის იდეალური წრის ფორმის ხვრელი, რომელიც პირდაპირ ქვევით მიდიოდა. გვატემალას ოფიციალური კატასტროფების სააგენტოსა და იმ დროის Associated Press-ისა და BBC-ის ცნობების მიხედვით, ხვრელის სიღრმე დაახლოებით 100 მეტრი იყო, ხოლო დიამეტრი დაახლოებით 18 მეტრი. იმდენად სუფთა იყო სინქოლის გარეგნობა, რომ ბევრმა ადამიანმა ინტერნეტში იფიქრა, რომ სახაერო ფოტოები დამუშავებული ან ყალბი იყო. მაგრამ ეს სიმართლე. და სულ რამდენიმე წამში ხვრელმა შთანთქა მრავალსართულიანი შენობა და ერთი სახლი. ისინი პირდაპირ ჩავარდნენ ქვემოთ, ისე რომ ზედაპირიდან თითქმის აღარ ჩანდა. გეოლოგების თქმით, გვატემალას ქალაქს განსაკუთრებული გეოლოგია აქვს. მისი მრავალი ნაწილი ვულკანურ პუმიზეა აშენებული. ეს არის მსუბუქი, მაგრამ აბიულად ეროზირებადი მასალა, რომელიც ძველი ვულკანური ზონიდან მოდის. ქალაქის ქვეშ არის ძველი და ზოგჯერ დაზიანებული კანალიზაციისა და დრენაჟის სისტემები. როდესაც წყალი მილებიდან ჟონავს, ის ნელ-ნელა შთანთქავს ვულკანურ ნიადაგს ქვემოდან, სანამ ღრუ არ წარმოიქმნება. და როდესაც ქვემოთ ღრუ ძალიან დიდი ხდება, ზედაპირი მოულოდნელად ინგრევა. ამას კიდევ უფრო გააუარესა ძლიერმა წვიმამ, რომელიც ტროპიკულმა შტორმმა აგატამ მოიტანა ცენტრალურ ამერიკაში კოლაფსამდე რამდენიმე დრითადე. წვიმის სიჭარბის გამო მიწის ქვედა ფენა კიდევ უფრო დასუსტა. და რაც უფრო შემაშფოთებელია, ეს გვატემალას ქალაქში პირველი შემთხვევა არ ყოფილა. 2007 წელს ქალაქის სხვა ნაწილშიც თითქმის ანალოგიური ხვრელი გაჩნდა. ამის შემდეგ რამდენიმე გეოლოგმა ქალაქის მიწისქვეშა ინფრასტრუქტურის მდგომარეობის შესახებ გააფრთხილა. თუმცა 2010 წლის კატასტროფის შემდეგ გამოქვეყნებული რამდენიმე ანგარიშისა და ინტერვიუს მიხედვით, რეკომენდაციების უმეტესობა მაშინვე არ განხორციელებულა. ამიტომ, როცა რამდენიმე წლის შემდეგ კვლავ მოხდა ნგრევა, გვატემალას ქალაქში ძველი საკანალიზაციო სისტემისა და ურბანული მოვლის საკითხი უფრო სერიოზულად განიხილეს. პატაგაიკას კრატერი, რუსეთი. რუსეთის იაკუტიის შორეულ რეგიონში მსდებარეობს უზარმაზარი კრატერი, რომელიც პატაგაიკას სახელით არის ცნობილი. ზოგი მას ქვესკნელის კარიბჭეს უწოდებს და 1960-იანი წლებიდან მოყოლებული ის ზრდას არ წყვეტს. ის ერთ ღამეში არ წარმოშობილა როგორც სხვა სინქოლები. რუსი და საერთაშორისო კლიმატის კვლევების მიხედვით, პრობლემა დაიწყო მას შემდეგ, რაც საბჭოთა კავშირის პერიოდში ამ ტერიტორიაზე ტყის დიდი ნაწილი გაჩეხეს. დაიკარგა ბუნებრივი ჭრილი, რომელიც ეხმარებოდა მიწისქვეშა პერმაფროსტის გაყინულ მდგომარეობაში შენარჩუნებას. როცა ის ინგრევა, უფრო მეტი გაყინული მიწა ექვემდებარება ჰაერის სითბოს. ეს კი კიდევ უფრო აჩქარებს დნობას. ეს არის ჯაჭვური რეაქცია, რომელიც თითქმის ვეღარ შეჩერდება. 10 წლეულების განმავლობაში პატაგაიკას კრატერი სულ უფრო და უფრო გაიზარდა, სანამ თითქმის 1 კილომეტრს არ მიაღწია. ასე აფასებენ მისი სიგრძეს ზოგიერთი მკვლევარი. კლიმატის მეცნიერების თქმით, ეს ადგილი ასევე მნიშვნელოვანია, რადგან ის გიგანტურ დროის კაფსულას გავს უძველესი დედამიწისათვის. აქ აღმოაჩინეს ძველი ცხოველების შენარჩუნებული ნაშთები, მათ შორის გამყინვარების ხანის ცხენი და სხვა პრეისტორიული სახეობები, მაგრამ ამასთან ერთად სამეცნიერო საზოგადოებას უფრო დიდი შეშფოთება აქვს. სიბირის პერმაფროში უზარმაზარი რაოდენობის ორგანული ნახშირბადია. როდესაც ის დადნება, შეიძლება გამოყოფილ იქნას მეთანი და ნახშირორჟანგი.
ეს სადგურის აირები კიდევ უფრო აჩქარებს გლობალურ დათბობას. ამიტომ ბევრი მეცნიერისთვის ბატაგაიკა უბრალოდ ჩვეულებრივი მიწის ჩავარდნა არ არის. ეს არის თვალსაჩინო გამაფრთხილებელი ნიშანი კლიმატის ცვლილების გავლენის შესახებ არქტიკის რეგიონებში. და ზოგიერთი რუსი კვლევარის თქმით, სანამ სოფლიო აგრძელებს გათბობას, შესაძლებელია სიბირში ასეთი გიგანტური მიწის ჩაქცევები კიდევ უფრო გახშირდეს. ამჟამად არ არსებობს პრაქტიკული გზა, რომ შევაჩეროთ კრატერის გაზრდა. ეს შეუძლებელია უბრალო საინჟინრო პროექტით დაფაროს. და ასევე ადვილი არ არის პერმაფროსტის ძველ გაყინულ მდგომარეობაში დაბრუნება, როცა ის უკვე დადნება. დროთა განმავლობაში მიწაზე არსებული ჭრილობა კიდევ უფრო ფართოვდება. და ყინულის თითოეულ ნაწილთან ერთად, რომელიც ქრება, უფრო და უფრო მეტი ნაწილი უძველესი სამყაროდან კვლავ ჩნდება. ამავდროულად არქტიკის თავად საფუძველიც ნელ-ნელა ინგრევა. როდესაც ექსტრემალური ამინდი, ძლიერი წვიმებები და კლიმატის ცვლილება მსოფლიოს სხვადასხვა ნაწილში უფრო მძაფრდება, ბევრი მეცნიერი მიიჩნევს, რომ მომავალში ასეთი ტიპის მიწის ჩაქცევები შეიძლება კიდევ უფრო გახშირდეს. და მიუხედავად იმისა, რომ დღეს ინჟინერია და ტექნოლოგია ძალიან განვითარებულია, პლანეტის ზოგიერთი ნაწილი ჯერ კიდევ სრულად არ გვაქვს კონტროლქვეშ. რადგან ზოგჯერ ყველაზე საშიში კატასტროფა არც ციდან და არც ზღვიდან მოდის, არამედ ჩუმად ყალიბდება პირდაპირ ჩვენს ფეხქვეშ. მიწის ქვეშ. და ეს არის რამდენიმე ყველაზე გასაოცარი მიწის ჩავარდნის შემთხვევა, რომლებმაც ადამიანების თვალწინ პირდაპირ მიწის ნაწილი შთანთქა. რადგან საბოლოოდ როცა მიწა ჩაინგრევა, შეიძლება მხოლოდ შენობები და გზები კი არ გაქრეს, არამედ მთელი თემები, საარსებო წყაროები და თვითონ ადამიანების უსაფრთხოების შეგრძნება, ვინც აქ ცხოვრობს.